Koris rayoni sopel Velebs 20 წელზე მეტი ელექტროენერგია არ მიეწოდება ადგილობრივებს უცხლობად საწუხებს. ხელისუფლების უყურადღებობით კი სკოლა და სამედიცინო ცენტრი მთლიანად დაინგრა. Koridan sopel Velebamde 10 კილომეტრია. Ამ მანძილის გავლა ველებელებს ფეხით უწევთ. Მოსახლეობის განცხადებით გზის აღდგენითი სამუშაოებისთვის მიმდინარე წელს 2000 ლარი იყო გამოყოფილი. Ამ თანხით კი მხოლოდ რამდენიმე უმნიშვნელო სამუშაო ჩატარდა. Ბოლოს აიგზა, ითომ გააკეთეს და არ გააკეთეს. 2000 იყო გამოყოფილი და გააკეთეს 1-2 ის 2 იმაში. Ის ჩაყარეს. Ალახი რა მიწაი და მორჩა იმით გაკეთება. მე ვინდა გვინიშნავს ავტობუსი, მაგრამ ფეხით დავდივართ, მოვდივართ. ბევრჯერ გავასაჩივრეთ, მაგრამ არაფერი. ფაშუშას რო ვყიდულობ ბაზარზე, რო შევდივარ. დამცინი ახუმი ახალგაზრდები, ბაბო რა მე რომელ საუკუნეში ვცხოვრო, ნიკოლოზინ დროინდელ საუკუნეში მითქა იმ მიგრები ვიტყვი ხოლმე. არა გვაქვს და რა. Წყალზეც შარშან შლანგები იყიდეს და ჯერ არ გაკეთებულა რაღაც პატარწყვილი შლანგები იყიდეს. Იმაზე რომ ველებში დენი არ არის სოფელში შემორჩენილი დამპალი ხის ბოძები და დაწყვეტილი ელექტროსადენები მეტყველებს. თუმცა დალიქისიშვილს ელექტროენერგიის პრობლემაზე მეტად უწყლობა აწუხებს. ის წყალს დღეში რამდენჯერმე შორი მანძილიდან ეზიდება. ველების გამგებლის ზაზა სადახაშვილის განცხადებით სოფელთან მისასვლელი გზა უკვე გაკეთებულია. სოფლის ელექტროენერგიით მომარაგება კი 2013 წლამდე იგეგმება. სადახაშვილის თქმით გამგეობამ ადგილობრივ მოსახლეობას წყლის პრობლემის მოსაგვარებლად პლასმასის მილები გადასცა. Ჩვენ კომპეტენციაში არ შედის, იმიტომ რომ ის ტექნიკას ვერ ვამუშავებთ, ხევები არის და ესეთი უკრო-პოკრო გზებია, რომ ვერ გაივლის ის ტექნიკა, იქ უნდა გაკეთდეს ხელით. Და მაგას წეს რომ ჩვენ თვითონ გავაკეთებ თუ გადეს ეგრეთი პირობა და აი გავიდა რამდენიმე თვე და უწყლოდ არიან ისევ, იმიტომ რომ ეზარებათ მუშაობა და გამოსვლა არ უნდათ და მე ენებს დაიგზელებენ ხოლმე, რომ ეს არ აგვაქვს, ის არ აგვაქვს. მაგაში ბევრ ამაში ეგენის წყვია. ამჟამად სოფელ ველებში მხოლოდ 11 ოჯახი ცხოვრობს. სოფლის მცხოვრებლების განცხადებით გაუსაძლის საცხოვრებელ პირობებს მხოლოდ იმიტომ ეგუებიან, რომ მათ წასასვლელი არ სადაგვთ.